No, passaran. Mi vire administratsiuli samarnata dalgovis shesabamis. 4 khaslarian ijarima, gantavisuplebuli var darbazidan. Samtsukharot is ari ro es patronlebis zetoris kwesh iqnen ris gamas tvitonat tsitsone ro usapholzots makavebden, magram ну, მათ ვერაფერს ვერ მოთხოვ. დაკავების მომენტში კარგი ხანი თვითონ არიწონენ რის გამო დამაკავეს, სადღაც არკვევდნენ საათი 40 წუთის განმავლობაში მანქანაში რეკავდნენ ვიღაცებს, ხვდებოდნენ, არიწონენ თვითონ რის გამო ვიყავი დაკავებული. ბოლო მომენტში მეც ყური მოკრით გავიგე რის გამო ვიყავი დაკავებული. ნორმალურად არც ამიხსნეს რა აბრალდება მქონდა. ამ შემთხვევაში საქმე ეხებოდა სამართალ დარღვევათა კოდექსის 166-ე მუხსანს, ვინმახულიდნობას და 173-ე მუხსან დაუმორჩილებლობას პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი. ჩვენ დაყენებული ქონდა პროცესზე რამოდენიმე შემოგზომლობა, რომელიც არ დაკმაყოფილდა. კერძოდ ვითხოვდით მოწმეების დაკითხვას იმ პირებისა, რომლებიც უშუალოდ შეესწრნენ დაკავების ფაქტს და გვინდოდა რომ მათ მიეცათ ჩვენება სასამართლოსათვის, რათა შესაძლებელი ყოფილიყო ჩვენი ახსნა განმარტება და ჩვენი ასე ვთქვათ პოზიცია მოწმეებს დაეფიქსირებინათ ობიექტურად, რაც სასამართლომ არ დააკმაყოფილა. ასევე არ იქნა დაკმაყოფილებული ვიდეო თვალის გახსნასთან დაკავშირებით ჩვენი შუამდგომლობა. კერძოდ ვითხოვდით ჭავჭავაძის გამზირზე განთავსებული ვიდეო თვალის გახსნას, რაც საშუალებას მოგცემდა რომ დაგოფიქსირებინა რეალურად ქონდა თუ არა ათილი წინააღმდეგობის გაწევას სანდროს მიერ. ასევე არ იქნა შუამდგომლობაც დაკმაყოფილებული და სასამართლომ მხოლოდ დაეყრდნო პოლიციის ახსნა განმარტებას ერთადერთი მტკიცებულება, რის საფუძველზეც ჩაითვალა რომ სანდრო დაარღვია სამართალ დარღვევათა კოდექსის 166 და 173 მუხლი იყო პოლიციის ახსნა განმარტება და სხვა მტკიცებულებები ჩვენ მტკიცებულებები სასამართლომ არ გაიზიარა. ასევე მხოლოდ 5 წუთი მოგვეცა იმისათვის რომ გავცნობოდით მასალებს. ასევე მინდა აღვნიშნო რომ სასამართლო დარბაზი იყო ძალიან ცირე და არ იქნა საჯაროების პრინციპი დაცული, იმიტომ რომ არ მიეცათ დაინტერესებულ პირებს პროცესზე დასწრების საშუალება. ჩვენ მოსამართლეს ვთხოვეთ რომ მშობლები და ნათესავები მან შემოეშვათ და მხოლოდ ამის შემდეგ დაუშვეს მხოლოდ მშობელი და მისი ძმა სასამართლო პროცესზე. და ეს ჩვენი პირადი არ დააკმაყოფილა თქვენი შუამდგომლობა სასამართლოს. ну ეს არის ჩემი აზრით, ეს არის იმ ტენდენციის გაგრძელება, რაც აქამდე ხდებოდა ხოლმე მსგავს საქმეებზე, როდესაც მხოლოდ პოლიციის ახსნა განმარტების საფუძველზე სასამართლო უსაფუძვლოდ ადგენს ადმინისტრაციულ სამართალს. და რამდენად მართებულია? ეს არის არასწორი, რა თქმა უნდა, და სამართლიანი სასამართლოს პრინციპი ამ შემთხვევაში არ არის დაცული.